ureptă analitica smeam, gădat semi sa aptori, elene, cuanciila șulverta, gasminda, gava analizot, isrit, hobida, tendencie, birat, vaci, roba, și guapsori, atasot, sta summit, lizian, var mart, și sa cartoloși, sa conlița gare, o sa veci, o brunua, od chimiliard, șvida, sot, cum ți da, od chimilioni, americuli, dolari, ico, raciarșa, nigive, period, în ședare, bid, od sta, orinteli, ertimea, tedi, procentit media, achedan exporti, miliard, od ca samot sta, ori milioni, dolari, azrda, od sta, od chimteli, șvida, მეათედი%-ია. Იმპორტი 3 მილიარდ 322 მილიონი დოლარია, ზრდა 21%-ია. 2023 წლის იანვარ-მარტში 10 უმსხვილესი საექსპორტო პარტნიორი ქვეყნის წილი საქართველოს მთლიან ექსპორტში 80.9%-ი იყო. უმსხვილესი საექსპორტო სამეული შემდეგნაირად ჩამოყალიბდა: სომხეთი, აზერბაიჯანი და რუსეთი. 2023 წლის იანვარ-მარტში ექსპორტზე ყველაზე დიდი რაოდენობით მსუბუქი ავტომობილები გავიდა, მთელი ექსპორტის 28.2%-ი. მეორე ადგილზეა სპილენძის მადნები და კონცენტრატები, ხოლო მესამე ადგილზეა ფეროშენადნობები. Რა შეეხება იმპორტს, იგივე პერიოდში 10 უმსხვილესი საიმპორტო პარტნიორი ქვეყნის წილი საქართველოს მთლიან იმპორტში 79.4%-ია. პირველ სამეულში შედის თურქეთი, რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. Umsculesi sa importo sa sa cologicu piorieta sa ucida samit il sianvar marci ar modgenili cum subuchi automobile bisahit teli importi sa tot cumetim teli sami meate di procenti. Meori adil si ca webs naftobi da naftoproducte bi mesame adgazia naftobi sa aire bi da scoa airi sebri nahșirți albadebi. Საქართველო პრაქტიკულად რუსულ ნავთობზე გადაეწყო. Პირველ კვარტალში ქვეყანამ ჯამურად 251 მილიონი დოლარის ღირებულების 315.000 ტონა ნავთობპროდუქტები შეიძინა. თანხობრივად საწვავის იმპორტი 6 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. რაოდენობრივად კი მატება 27.000 ტონაა. Amestan, tu gasulit, igive period, și sakartul ăsta, naftobis, tavari mumco de beli, ruminati, gohol, știm de poziție, bulgareti, de ruseti, gavevnen, orieta socita samcel, spazri structura, cu etra ceicu, la pirul ăsta, gilza, sacu, avis importit, ruseti, federația, saidan, ceschidul, naftobis, muculobat, otha socita, ori procenti, taris, gazrdini. Amestan, schvakvak, nebiscinim, cu etra de șemcire, bulia, ședegat, ruset, zemtriani, sectoris, samucita, švidi, procenti modis. Rachakaba automobilebis reexport. Pirul kvartalshi sakartvelodan utskhoetshi rekorduli motsulobis 412 milioni dolaris ghirebulebis 22400 avtomobili gavida eksportze. Es motsuloba tsina tseltan shedarebit 333%-it meti iqo. Reexportze gasuli mankanebis udidesi natsili meoradia, kholo erteulis sashualo fasi 18000 dolari iqo. Kveqnebis mikhedvit reexportshi pirval adgilze Azerbaijania, sadats 99 მილიონი 700000 დოლარის ღირებულები 7300 მსუბუქი ავტომობილი გავიდა რეექსპორტზე. მეორე ადგილზეა სომხეთი, მესამეზე კი ყაზახეთი. ტოპ 5-ეულში შედის ასევე რუსეთიც. 2023 წლის იანვარ-მარტში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წილი საქართველოს მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში 77.9%-ი იყო. ქვეყნის უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები არიან თურქეთი, რუსეთი და ჩინეთი. Რამდენად ლოგიკურია ეს სურათი, რომელსაც ვაკვირდებით, ამას ვკითხავთ ჩემს პირველ სტუმარს, საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძეა, ჩემი პირველი სტუმარი, მოგესალმებით. Patno Gogita, madlobă, rom, ragaținăirea tradiție, davam cu idret, analitica și rom, au xnat, isrit, cu idret, tendenție, birasat, cuen, cu idret, am concretul șem, cu și sagare, ova, ce robis, cu tri, turketi, ruseti, cineti, top, sau ce rob, partniuri, cu egnebi, sakartuelos, tuis, rogori, suratiez. Moge salme, mie salme, pens, telema burebels, idimadloba, mulțumesc, tuis. Moglet, მოგეხსენებათ, ეს ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროზეა დაფუძნებული. Თვიდან თვემდე შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს ქვეყნების სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების სტრუქტურა და შესაბამისად ეს ციფრები ასახავს იმ რეალობას, რაც არსებობს დღეს საგარეო ვაჭრობაში. Თუ დავაკვირდებით მაგალითად ცალკე იზოლირებულად თებერვლისთვის, პირიქით ძალიან დაბალი ზრდა იყო ექსპორტის. Importis, mașinile spirit, ce am sirie, ce inișne, dar marci, sa gândesc, exporti,
დაახლოებით 22-23% ის დაქონდა როგორც ექსპორტის, ისე იმპორტის მიმართულებით და ანუ საბოლოო ჯამში პირველი კვარტლის მონაცემები შთამბეჭდავია შეიძლება ითქვას. ხო, აი რა ფაქტორები ახდენს დღეს გავლენას ვაჭრობაზე და რამდენად სიტუაციური არის ეს ფაქტორები, ხო? იმიტომ რომ თქვენ როგორც წესი, ვთქვათ, თვიდან თვემდე რა ცვლილებებია ხოლმე, ამაზე ნაკლებად აკეთებთ ხოლმე აქცენტს, მაგრამ ამ მოცემულ სიტუაციაში ზუსტად ამ გზით წაიყვანეთ თქვენი ანალიზი. სტრუქტურა საკმაოდ შეცვლილია, როგორც თქვენ აღნიშნეთ კიდეც, პირველ ადგილზე წლების განმავლობაში ჩინეთი გვევლინებოდა. დაახლოებით 20%-ამდეც კი აღწევდა მისი წილი სტრუქტურაში, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი გაიზარდა მნიშვნელოვნად, დაახლოებით 94 მილიონიდან 412 მილიონ დოლარამდე და ეს ძირითადად მოხდა სომხეთში რეექსპორტის ხარჯზე. პირველი ადგილი დაიკავა სომხეთმა. დაახლოებით 15%-იანი წილით. მეორე ადგილზე აზერბაიჯანი, აქაც დომინანტი როლი შეასრულა, ასე ვთქვათ, მსუბუქი ავტომობილების ექსპორტის მაჩვენებელმა. მესამე ადგილზეა რუსეთი. თუ დააკვირდებით ასევე სასაქონლო სტრუქტურას, შემცირების ტენდენციები ძირითადად მოდიოდა ჩინეთის და ბულგარეთის მიმართულებაზე და ეს რამდენიმე სასაქონლო ჯგუფმა განაპირობა. ეს იყო სპილენძის მადნები და კონცენტრატები და ფეროშენადნობები. აი როგორ ფიქრობთ, თქვათ, აი ეს ინერცია, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ხო, ანუ წინა ჩვენს შეხვედრაზეც პრაქტიკულად იგივე სურათზე ვსაუბრობდით დაახლოებით, ხო, აი რამდენ ხანს შეიძლება გასტანოს აი ამ ინერციამ და რაზე იქნება ამ ინერციის შენარჩუნება დამოკიდებული? მოგეხსენებათ, ნუ ამას საკმაოდ ცირმისეული ანალიზი სჭირდება, თუმცა საქონლის ექსპორტით და იმპორტით დამოკიდებული აბსოლუტურად მოთხოვნაზე და ანუ რეგიონში არსებულ ამ მდგომარეობაზე. ნუ საქართველო რეგიონისთვის ასრულებს ერთ-ერთ შუამავალ როლს, ასე ვთქვათ, მსუბუქი ავტომობილების იმპორტის და შემდეგ რეექსპორტის თვალსაზრისით და თუ დავაკვირდებით, ეს მაჩვენებელი წლიდან წლამდე გახლავთ მზარდი, არა მხოლოდ სომხეთის და აზერბაიჯანის მიმართულებით, ასევე მნიშვნელოვანის და შეინიშნებოდა როგორც ყირგიზეთის, ისე ყაზახეთის მიმართულებით. ნუ ექსპორტში ამ ეტაპზე, ამ პირველი კვარტლის მონაცემებით, თუ მხოლოდ სამითვის მონაცემებს დავეკნობით, ძირითადად მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელმა მოახდინა არსებითი გავლენა. თუმცა აღსანიშნავია ისიც, როგორც უკვე გაუსვი ხაზი, რომ ჩინეთის მიმართულებით შემცირება ამ სპილენძის მადნება და ფეროშენადნობებმა განაპირობა. აი როგორ ფიქრობთ, თქვათ, ამ მოთხოვნის ზრდის მიზეზი რა არის? ანუ ამასაც აანალიზებთ თუ არა, რომ თქვათ კონკრეტულად სომხეთში და აზერბაიჯანში გადის, თქვათ, ავტომობილების აი ეს დიდი ნაკადი ამ შემთხვევაში საპრაზიტ? დიახ, საბოლოო დანიშნულების ქვეყანა ჩვენი მონაცემებით იყო ამ შემთხვევაში ჩვენგან რეექსპორტი განხორციელდა სომხეთში და აზერბაიჯანში. და ანუ თქვენ რას მეკითხებით კონკრეტულად? ანუ თუ აანალიზებთ იმას, ვთქვათ, რა შეიძლება იწვევდეს ასეთ მკვეთრ ზრდას, ვთქვათ, სომხეთიდან და აზერბაიჯანის მხრიდან? თქვენ თქვით, რომ წლიდან წლამდე ზარდია, მაგრამ რეალურად ახლა რა ტიპის ზრდასაც უყურებთ, საკმაოდ ვთქვათ, ნახტომისებურია ხო? ზოგადად რეგიონში, არა მხოლოდ რეგიონში არსებულ ქვეყნებში, საქართველოსში იზრდება ავტოპარკი, ხო? მაგალითად, დღეს მდგომარეობით დაახლოებით მილიონ 550,000 აჭარბებს უკვე რეგისტრირებული ავტომობილების რაოდენობა და ფიქრობთ, რომ ჩვენი შეხედულებით ანალოგიური მიდგომაა სომხეთის და აზერბაიჯანის მიმართულებითაც და ისევე როგორც სხვა ქვეყნებში. კი, და ასევე მინდა კითხოთ, თქვათ, აი ეს მოცემულობა, რომელიც დგება, მათ შორის შენარჩუნებული არის პირველი კვარტლის მდგომარეობითაც, რომ თქვათ, ევროკავშირის ბაზრის წილი მცირდება და დსთ-ს ბაზრის წილი იზრდება. ეს ერთისმხრივ რამდენად ლოგიკური სურათია, თქვათ, შექმნილ ვითარებაში და მეორეს მხრივ, თქვათ, ევროკავშირის ბაზარზე წილის შემცირება რამდენად ესე ვთქვათ საყურადღებო სიგნალია, რამდენად ადვილი იქნება უკან, ვთქვათ, აი ამ ბაზრების, ესე ვთქვათ, დაბრუნება? სწორედ ამ შეკითხვას პასუხობს სასაქონლო ჯგუფის სტრუქტურა. თუ ჩვენ ფოკუსირებული ვიქნებით მსუბუქი ავტომობილების
importze, da șemne greu exportze, bune brivia, e sa sa colo gupi, zi, ta da exporti ir deba, te se te sipceși. Ca sa gutrebi, ta uniște, am de nimic cu Ivana, e sa somheti, azerbaidjani, da, kirgizeti, da kazaketi. Magram tu ce, magari tot gaiza, da, da, vaxeno, ti si, pirul quartis monacenu, kazdilia, cursus naturalul guinis exporti, kazdilia se ve, tchilis, da, kaklis exporti. Yes, exporti deba. Aram holod desete sivceshi, aramet evrokavshirus kveqnebshits. Aseve spinetsis madrebi da koncentratebi garkveuli motsulobit exporti irdeboda, ase vtkat, Bulgaretshi da sadats pirikit chemtsirebis tendentsia gamovlinda pirveli kvartalis monatsirebit ramnedadats vaxsos 9.80%-iani chemtsireba. Shesavamisat, subuki avtomobilebis exporti tu izdeba, tu davagvirdebit am korrelatsiur kavshis, ase vtkat, izdeba. DSTS țiili plian exportis moțulobași. Am domnit chit rom ramdenă tut cuat situațiul factorebze arises tamuchi de buli, da accent de bestorit chit cu aima stand dacă au și răbit rom, vițit ce în rom, es bazariț, o scarpă micioevas. Am domnit rom beura după aduili aris exportistui. Am domnit rom de la aduili și aduili. Am domnit rom de la aduili și aduili. Am domnit rom de la aduili și aduili. Realuri diversificația cu ea, Eurocavșiris, Bazris, Mimartula. Nu am ascultat ce ne spun, mă voi tuebi, tine să prognoz, virga, o gheteb, am asta negașibit, trebuie să arse un gomor, eu bag, ce ne spun, zi, te-a dat subuchi automobile, vis reexportia, voi laze, didi contributorii exportis, a ce ne vreți da și. Urmesi Madloba, Didi Madloba, este o gogita Todradze, Madloba Mas. Ce-i exportul de sau britul de ganocțot, soret, gata tema, business, analiz, muismet, da, trebuie sector, ce-i în țarmod, gens, asociația, ai pirueli quartelis, sunt gomare obit, aseti surati guac, de sete scoacnebi, urmăți da truameti, teli hutimea tedi procenti, ai vreo ca și riscoacnebi, tot cum etim teli ecusimea tedi procenti. Rodem de gastan se sinerția, raspicrops business, exportis ganutare. Asociației directori Gheorghe Guda Banze Chamertoeba Ahla Birda Pireterși Moge Salmebit Gheorghe Zalen Didi Madloba Tkuenim Droistuis Gheorghe Ritaris Dres Desetes Bazari Mim Zidueli Exporti Orebistuis Da Rogor Apaseptam Bazarze Naim Cilis Zrdis Tendencias Moge Salmebit Alene Madloba Mătoistuis Mio Salmeb Magorebels Mim ziduel baromelic realul de 10 bazar este de 8 ahasiate, saris talen martive, simartive. Simartive, beurim martive, romelic se tu cat umartive, sa exporto, sa vaicro bariere, cartul exportiore, da se tu cat domas, sa exporto bazrebze, am șem tu aș fi 10 cuernebis martive. Simartive, როგორც comunicații, ასევე logistikis, და სხვა tehnicul s-a gătit să fie realurat knis, am bazar să mimzi două cartuale exportatoare, pentru că sunt cu oaxeni. Tumca, როგორც ina, sunt cu atâta un somma, s-a gătit detaliul de sau brad, tu când s-a arătat cu oaxeni, tu bazar vis diversificații problema, romelic. Sam tu harut, cu gătitul prazat icța, da. Zalen didi hani, asta tot am probleme cu inașii cu Gavard. Este să vadă ușor problema trceba. Nu ce în unda gama vitardet, unda gama vitarot, da gauzar do ce ni s-a gare o vajroba, magram tauri s-a kitchere, am imartule bit vizrdebit, da s-a dizrdeba ce ni asta tot s-a vajroba, ce ne vlebi, romeli regionism imartule bit. Is asta tot ca leba euroca și rizbazrism imartule bit, romeli s-a dizrdeobit cu ax. Are să ne aducă Saharbiolo situația, im realo bine în gaun din are, da im 6 zlobă bine în gaun din romul Sakartul Sax, Arnishnul 6 zlobă, ce în Guadzleus. Asociere bis clasicul leba, romul Smoica, stau și prieta, stau și colivaci, robul clasicul leba, dar romul s-a automaturat nișna strom, Sakartul Sax, armonul producție, șeuzlia, tam te uiți bariere bis care și șeuzlia, se roca și bazrebze, tumța realo bagua cu sushua. Ar uitardeba im tempebit, es mimartuleba, es regioni, rogolsa ce-un velodit, tundac mașină, odisat, helsua, certi, da, vemza de vodit, asociere cu clasicul lobistui, eurocapșirtan, da, am hriu și ele bait cu strom, sa cartulos economicori, sa gare vaciobis mimartulebit, mama ole, sa cum od bundovania, vine aici de-a dragana, ce-un
უფრო დიდი სწრაფი ტემპებით უნდა გავითარდეთ ამ მიმართულებით. გიორგი, აი ჩვენ გვაქვს ხომ გამოცდილი, რომ ვთქვათ აი ეს დამოკიდებულება, ან დამოკიდებულების ზრდა, ვთქვათ დსთ-ს ბაზრებზე ზოგადად, მათ შორის რუსეთის ბაზარზეც არის აგრეთვე პირდაპირ თუ ირიბი თუ ორივე მოტივატორი იმისა, რომ ხარისხიც შემცირდეს, ხო? აი აქედან გამომდინარე არის სწორედ ჩემი კითხვა, რამდენად ადვილი იქნება შემდგომში, თუ ეს ინერცია დიდხანს გაგრძელდა, თქვათ დაბრუნება ევროკავშირის ბაზრის წილის. Კი ბატონო, მოგახსენებთ, ევროკავშირის ბაზარი, როგორც მოგახსენებთ, საკმაოდ მკაცრი ბაზარია პროდუქციის თუ მომსახურების სტანდარტიზების მიმართულებით. ევროკავშირი ითხოვს მაღალი სტანდარტის პროდუქტს თუ მომსახურებას, შესაბამისად ჩვენ თუ გვინდა ევროკავშირის ბაზარზე გასვლა და თავის დამკვიდრება, როგორც ერთ-ერთ მთავარ მიმწოდებელს, აუცილებლად უნდა ვაწარმოოთ შესაბამისი ხარისხის პროდუქცია თუ მომსახურება მივაწოდოთ დაინტერესებულ პირებს. Რაც შეეხება რუსეთის ბაზარს, მართალი ბრძანებთ, ამ ბაზარზე იყიდება ნებისმიერი ხარისხის, ნებისმიერი სახის პროდუქტი, არ არის ხარისხის კონტროლი ისეთი მკაცრი და ისეთ მაღალი, როგორც ევროკავშირის თუ სხვა განვითარებული ქვეყნების მიმართულებით, შესაბამისად ეს ავტომატურად იწვევს წარმოებული პროდუქციის ხარისხის, ასე ვთქვათ, კლებას და იმ სტანდარტების, ასე ვთქვათ, დაცილებას, რომელსაც განვითარებული მსოფლიო ითხოვს. თუმცა აქვე უნდა არ უნდა დაგვაუწყდეს ერთი ფაქტი, რომ ასოცირების ხელშეკრულება არ ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას და ის ასევე თავის მხრივ მოიაზრებს საქართველოს, ასე ვთქვათ, დაახლოებას ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან, ნებისმიერი მიმართულებით, მათ შორის წარმოების ხარისხის მიმართულებით. შესაბამისად, და აღნიშნული, ასე ვთქვათ, მიმართულება საქართველოში დღიდან დღემდე ვითარდება. სხვა საკითხია, აღსრულება რამდენად ხდება და კონტროლი რამდენად ხდება საქართველოში წარმოებული პროდუქციის, თუმცა ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომელიც აუცილებლად უნდა შევასრულოთ და ჩვენ, ასე ვთქვათ, უნდა დავაკმაყოფილოთ უახლოეს მომავალში წარმოების მაღალი, ასე ვთქვათ, პრემიუმ ხარისხები პირდაპირ ვთქვათ, რომ, ასე ვთქვათ, როგორც ადგილობრივი, ასევე საექსპორტო ბაზრისთვის. შესაბამისად, ამ მაღალ სტანდარტებზე ჩვენ ეტაპობრივად აუცილებლად მოგვიწევს გადასვლა. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ სწორია ის მიდგომა და ის, ასე ვთქვათ, მოსაზრება, რომ რუსეთის ბაზარი ითხოვს საკმაოდ დაბალი ხარისხის პროდუქციას, ან ნებისმიერი ხარისხის პროდუქტი იყიდება და ეს ავტომატურად თავის მხრივ იწვევს წარმოებული პროდუქციის ხარისხის კლებას ზოგად ფონზე, თუმცა აქვე გვაქვს, ასე ვთქვათ, აღნიშნული ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ, ასე ვთქვათ, გვავალდებულებს ჩვენი წარმოების ხარისხის ამაღლებას და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სიმშვიდის გარანტია საქართველოსთვის. გიორგი, როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ აი დივერსიფიკაცია არის მნიშვნელოვანი, აი ამ დივერსიფიკაციაში კონკრეტულად რას გულისხმობთ? უფრო მეტად გულისხმობთ, თქვათ, ევროკავშირის მიმართ გააქტიურებას, თუ დივერსიფიკაციად თვლით, თქვათ, იმ 58.15%-ს, ხო, რომელიც მთლიანად, თქვათ, რუსეთის ბაზარზე არ მოდის და დსთ-ს ბაზარზე მოდის ზოგადად? Კეთყვით, დივერსიფიცირებაში გულისხმობ ერთ ძალიან მარტივ რამეს. საქართველო უნდა ეცადოს და მაქსიმალურად გადაანაწილოს საქართველოს ფარგლებს გარეთ გაყიდული პროდუქცია თუ მიწოდებული მომსახურება განვითარებულ ბაზრებზე, განვითარებულ მსოფლიოზე. ეს უნდა მოხდეს პირველ რიგში იმისათვის, რომ შემცირდეს რისკები და მინიმუმამდე დავიყვანოთ ის საფრთხეები, რომელიც არასტაბილური ბაზრებისგან, მაგალითად, როგორიც არის რუსეთი, ბელარუსი და ასე შემდეგ მოდის. ჩვენ უახლოესი ისტორიიდან გვახსოვს არაერთი მაგალითი, როდესაც გამოგონილი მიზეზებით საქართველოს შეუზღუდა იგივე რუსეთმა ორმხრივი ვაჭრობა, შესაბამისად ბიზნესი შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად კოლაფსის წინაშე აღმოჩნდა. შესაბამისად, მსგავსი ფაქტებიდან უნდა გამოვიტანოთ გარკვეული დასკვნები და ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად გადავანაწილოთ ჩვენ მიერ მიწოდებული პროდუქცია სხვადასხვა ქვეყნებზე და რაც მთავარია, აღნიშნული ქვეყნები აუცილებლად უნდა გამოირჩეოდნენ სტაბილურობით და ისინი უნდა ეკუთვნოდნენ განვითარებულ მსოფლიოს.
Igulis nu am arătat Europa, așa că tumsa aram xolot, dar care fie le bai la visa obrot America, zic alte regiuni care ne pese China, ce Japonia, ce dașeșim, de dașeșim. Că ai mă, ce ai să tucat crizelu adi, ani cam mulți oameni tucat răz chiaristan, mi marte bit bazaris, bazare bit sudomastan, mi marte bit amas met naclebat șevechet, am numai la șevechet, ce dar bit să tucat mocle adi, an cam mulți oameni să certerti, aseti aris, Israel mocțons da sacme bulle, bis magram dita dar mocțont exportiore, psihom, anu cam care buli lari. Ai rachteba ami martule bit, da, ratipis cam mulți oameni este găsă exportiore bistuis. Cam care buli lari, s-a sahat, ami martule, ami martule bit, cam mulți oameni exportiore bistuis, imkut hitrom. Exportiere companiei, să omulim să spun, uchor valuta și irebin șemu sau vals, șemu sirdat, ale șemu șemu sau lebi, cam care buli lari scamo. Da, are valurat, am avut o să spun, am zaprep să-i spunem rom, schwa, da, na harjebi, business-ul tău este arit suleba. Și se va misa, beuri business-ul tău este scarcol, celă cele bait cu asrom, sa cum od tidi gamut suleba, da, istim, randin me business-ma, asta cu carcolul nișnul, vezi că asa hala, lari, srom, iscuemat, asta cu ceamul suleba și mtovași, ma ce s-a zlebeli, gani, hilon, export, este tot ca cereba. Când ești foarte meure, rodesat, erunul valutam, ardeba, da, umcirdeba, se tocat, șemu sau al business, nișnolovan, erun paralelul panze, mat, tana harjebi, șemu cirdet. Sfara s-a mimartulebit. Tumca, agnișnul, trezgrăbit ar se boli, ponilo, velica cartulul și aris, suleca, piris, piros, surat, gvadzleus, deși s-a bamisat, arien am gamut, obișnuit am probleme, misti naște exportiori companie B. Antidiz il, ca scot tam, când e bulie să exporte gari tu evze, sa ca tu spaglobi gari tu evze, ma tu ești upront ki une ula da isahe bagneșnului factorii, holois companii, brum se ca scot gadenac ile bulie act adgilobriu de sa exporte gari tu evze, și dar e bit tabalanse bulie act ca scot sa ca tu ești gari tu evze, sa ca tu spaglobi gari tu evze, ma tu ești sa zlebeli, arum se isahem ki une ula da ara isahe bagneșnului factorii. Răcii cheba camusavals. Camusavals aris ertadirti rom am șin tăvăși companie și am cirdit tana harjebi. Ameși gulis cum batundat kade sahade bis șem cireba sahan cipom fridan, garko ulu șegavate bis gaketeba, imi sa tis rom rigi companie bi, asupat kade varcino tam șezleba it cos crizis izgan, vina idan darat ganat, mat alțul badunda șezlon, operele bis gagzeleba bazarze, da, asupat și operhevlot miat odon, mat miat armabul producția tu, congratul imam sahure bebi, da, interesa bucurie, sakatulos parglebs garit. Vina idan darat ganat, argat gusmis, ola sam de admișnolovani, a pe nistus exportir, oricum ce musau lebis, a se vezogadet. Pernis imidžis, popularizații, da, stabilorubis, cuthit, da, argumentul meu este modest, că devine factor, rom, sakartul, rom, promet, produsul, rom, sahur, rom, sakartul, sakartul, sparkle, sakartul, da, gansa, cu trebuie, ca am fi arbu bazrebse, e sa automat urat nișno, sakartul, mimzidul, obis, srdas, da, potențiuri, investitori, obis, mozidul, cu egadeș. Ძალიან დიდი მადლობა გიორგი გიორგი გუდაბანძე საუბრობდა ანალიტიკას პირდაპირ ეთერში მადლობა მას. ლარის გამყარება ამ თემით გავაგრძელებ საუბარს ჩემ შემდეგ სტუმართან თბილისის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია ჩამერთვება ახლა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ბატონო თარ დიდი მადლობა თქვენი დროისთვის ბატონო თარ ექსპორტიორთა ექსპორტის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი საუბრობდა ახლა პირდაპირ ეთერში და თქვა რომ să tot Laris cam care ba carcoul exportiori companie bistui Saris camuțo era molodine bigat Lartan mimartebit amit mindarum David Scott am domnat să cioni sau bari ras ris indicația zidile va surat chide uga agrze leps Lari cam care bas. Tia, bog sau un bit? Am să vedem dacă știu, pentru că cioni poziția de șefa se bat. Lițile, arșet sluba, Inga Gebitrom, Mitsutrom, sau altă șemă sau lângă, Zalien Zlieria, s-a dreisut, ce ești mai întrebat, dacă asta gândia, va fi o dată,
რა ფაქტორები მოქმედებს კიდევ ლარის კურსზე? Უნდა გვასწროდეს, რომ ასევე მნიშვნელოვანია საშუალო კურსი ყველა ვალუტასთან მიმართებაში, რომელიც გარკვეული, ასე ვთქვათ, პოპულარული ენით ვთქვათ, ზედმეტ გამყარების ნიშნებს აჩვენებს, შეიძლება 5-7% ბევრი არა, მაგრამ მაინც. Და ასევე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ინფლაციის პროგნოზი, ანუ დღევანდელი გამყარებული ლარი იმის გარდა, რომ სავალუტო შემოდინება ძლიერია, იმიტომაც გამყარდა ასე, რომ ჩვენ ქონდა დღესაც დაწყებული გვაქვს ფუნქციონალური უწესო შეხედოთ ინფლაციის პრობლემა, ხომ რეალურად? ანუ ასე რო არ ასეთი ინფლაციის პრობლემა ჩვენ არ ქონოდა, იგი ალბათ ეროვნული ბანკი კიდევ უფრო მეტ ვალუტას შეისყიდა სავალუტო ბაზარზე, ანუ ლარს ეხებოდა ნაკლები გამყარების ტენდენცია ამ სავალუტო შემოდინების პირობებშიც კი. სამომავლოდ, ასე ვთქვათ, ინფლაცია სამიზნესთან ახლოს იყოს და უფრო დაბალიც კი იყოს, ამას ლარის გამყარება აღარ პირდება უფრო ნულად. ამიტომ ეს, ასე ვთქვათ, არის ლარისთვის ნეგატიური. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძლიერ სავალუტო შემოდინების პირობებში, ამ ყოველ შემთხვევაში მომდევნო თვეებში და შეიძლება წლის განმავლობაში ჩვენ მნიშვნელოვანი ცვლილება არ ქონდეს არც ერთი არც მეორე მიმართულებით, თუმცა დაახლოებით 12 თვეში უფრო მეტად დაუფასურების პროგნოზი გვაქვს ცილებით, მაგრამ მაინც ვიდრე ლარის გამყარებით. კი ბატონო, აი ზოგადად ჩვენ გვესმის ხოლმე ბიზნესისგან, რომ ესე ვთქვათ, სტაბილური ლარი არის განჭურეტადობის შესაძლებლობა. აი ჯამურად რომ შევხედოთ ბიზნესის წარმოებას ქვეყანაში, დღეს როგორი ფაქტორია გამყარებული ლარი ბიზნესის წარმოებისთვის? ანუ უფრო დადებითი ფაქტორია თუ უფრო უარყოფითი? რა თქმა უნდა, მთლიანობაში ჩემი აზრით არის უფრო დადებითი. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, ბუნებრივია, მათი ინტერესებით და აქ ექსპორტიორებზე არის საუბარი, ვისთვისაც ნაკლებად კონკურენტულია ეს ლარის კურსი, თუმცა ასევე ის ინდუსტრიები, რომელიც იმპორტთან არის კონკურენციაში, ანუ ესეც მნიშვნელოვანია, ხომ, ადგილობრივ ბაზარზე. მაგრამ მთავარი რა არის, ანუ ისე და ისე ამ შესავლის გათვალისწინებით და მათი ინტერესის გათვალისწინებით, რაც მნიშვნელოვანია, რომ ჯამურად ეს არ არის ბევრი. ანუ ჯამურად თანხობრივად თუ შევხედოთ ისე და ისე, მნიშვნელოვანია კიდევ ხა გავიმოროთ, რომ ყველას ინტერესს გაქვეყნოთ, მაგრამ ჯამურად თუ შევხედავთ ჩვენ ლარის კურსი ჯამური ექსპორტისთვის, ან ასე ვთქვათ, ჯამური იმპორტისთვის იმ ინდუსტრიების კუთხით, რომელიც იმპორტთან კონკურენციაშია, ჯამურად გადამწყვეტი ფაქტორი არ არის. ჩვენი აზრით ეს ასე, ანუ სპასტობთ, რომ ვთქვათ, ლარის კურსი საქართველოს პირობებში, ეს რა თქმა უნდა ფაქტობრივად ასე არ არის, თუნდაც მაგალითად გერმანიას პროვიდოთ, ან ფაქტობრივად რომელსაც ბევრი წარმოება აქვს, ანუ ბევრი პროდუქტის წარმოება აქვს, ჩვენთან მე ვფიქრობ, ჩემი შეფასებაა, რომ მაკროეკონომიკურ დონეზე ლარის კურსი გადამწყვეტი არ არის. ამიტომ აქ ძირითადი გადაცემა მუშაობს, ისე რომ ძირითადი გადაცემა მუშაობს იმ კუთხით, რომ ვალი არის, ვიცით, ევროსა და დოლარში და ლარის გამყარება იწვევს სამოხარულო და ბიზნეს განწყობის გაუმჯობესებას, ვალის ტვირთის შემცირებას და ვფიქრობ, რომ ძირითადი გადმოცემის ეფექტი, ნუ გარდა, რა თქმა უნდა, იმპორტული პროდუქციის გაეფებისა და შუალედური მოხმარებისა წარმოების სხვადასხვა შემთხვევაში, ძირითადი გადმოცემის ეფექტი მაინც ვფიქრობ, რომ უბრალოდ ვალის ტვირთიდან არის საქართველოს. კი ბატონო, ბატონოთ, აი ვაჭრობაში რა სურათსაც ვაკვირდებით დღეს, ვთქვათ, დსთ-ს ბაზრის გააქტიურება, ექსპორტში, ვთქვათ, ევროკავშირის ბაზრის წილის შემცირება, ავტომობილების რეექსპორტი და აქ ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ზრდა, ნავთობის მხრივ, ვთქვათ, რუსეთის ბაზრის გამოკვეთა, როგორც ვთქვათ, ნომერ პირველი ბაზრის. აი რამდენად ლოგიკურია ეს სურათი, რაც მივიღეთ საგარეო ვაჭრობასთან მიმართებით? დიახ, ეს მე მგონი არ ახალია, რომ ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანების თემამდეც უკვე დიდი ხანია გვაქვს სავაჭრო რეჟიმი ევროკავშირთან, თუმცა სულ ყოფილა, რა თქმა უნდა, ვერ ვიხედავ თავას, იმიტომ რომ ახალი ინდუსტრიების განვითარებისთვის დრო არის საჭირო, ერთი და მარტო თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება არ არის საკმარისი, ხომ, რეალურად. ჩვენ თუ სპეციალისტ ინდუსტრია, ესე იგი, ექსპორტის კატეგორიებს შევხედავთ, ანუ ჩვენთან მაინც
ძირითადი კატეგორიები არის ტრადიციული ექსპორტი, ხომ რაც დიდი ხნის წინ ისედაც ჰქონდა, ნუ კიბატონი განსხვავებული მანქანებისგან, რომელიც რეექსპორტია, ხომ ანუ ცოტა წარმოება არ ხდებოდა. რა ვიცი, ძირითადად ცოტა წარმოება ხდება, ეს არის იგივე ვინის თემა, თქვათ, სოფლიოს პროდუქტები, ფერმერადობები, სასუქები, თქვათ, კლიენტის გადამუშავება და სხვა და სხვა და სხვა. ანუ ამ მხრივ ის რომ მატერიალურად გაჩნდეს ახალი ინდუსტრიები ექსპორტში, ანუ ახალი პროდუქტები, რა თქმა უნდა, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ძალისხმევა არის საჭირო. იმპორტს რაც შეეხება, კი ბატონო, ნავთობ პროდუქტების კუთხით, ქვის კუთხით დამოკიდებულება დაუკიდებლობა რუსეთზე მართლაც გაიზარდა. ამას ახლა სხვადასხვა ხდა შეიძლება შეხედოთ წინა ეკონომიკური კუთხით დამოკიდებულების მხრივ თუ იტყვით, ჩანაცვლება იმპორტის ყოველთვის უფრო მარტივია, ხო? კითხვა არის რა ფასად, თუმცა ჩანაცვლება უფრო მარტივია იმპორტის ყოველთვის ვიდრე ექსპორტის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბატონო, თარ როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო აქცენტებისთვის. ოთარ ნადარაია იყო ამ ბლოკში ჩემი სტუმარი, მადლობა მას. 2022 წელს საქართველოს ეკონომიკურად უფრო მეტად არის დამოკიდებული რუსეთზე, ვიდრე ოდესმე ყოფილა მის დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ისტორიაში. ეს არის მთავარი დასკვნა, რაც საქართველოში საერთაშორისო სავაჭრო პალატის მიერ მომზადებულ ინდექს, საქართველოს ეკონომიკური დამოკიდებულების ინდექსს გამოაქვს. რუსეთზე 18.3%-იანი ეკონომიკური დამოკიდებულება, 19% საერთაშორისო მოგზაურობის შემოსავლების ჩათვლით. სიკვდილი დასჯის მოლოდინს გავს, თუ გავითვალისწინებთ, რომ რუსეთი არის მტერი, რომელსაც ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20%, რომელმაც დაიწყო ომი საქართველოს წინააღმდეგ 2008 წელს, რომელთანაც საქართველოს არ აქვს არანაირი დიპლომატიური ურთიერთობა და რომელმაც წლების განმავლობაში არაერთხელ ჩაკეტა თავისი საზღვრები გასული 30 წლის განმავლობაში, რათა გაინა ადგურებინა საქართველოს ეკონომიკა და დაემორჩილებინა ქვეყანა. ICC ჯორჯიას დირექტორთა საბჭოს წევრი მარიამ აბუაშვილი მიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით, მარიკა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მარიკა, აი თუ შევხედავთ, თქვათ, იმ კომენტარებს, იმ ინტერვიუებს, რაც მეც მქონია, თქვათ, მედიითაც შეგვიძლია დავაკვირდეთ, ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი ამბობს იმას, რომ მოცემულ ვითარებაში რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე მთავარი არის, რომ არ გაიზარდოს საქართველოს დამოკიდებულება რუსეთზე. პირველ რიგში ეთანხმებით თუ არა საკითხის ასე დანახვას? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. და აი როგორ შეიძლება ვთქვათ აი ამ პროცესის უზრუნველყოფა, ესე რომ ვთქვათ? ანდერ წინააღმდეგობა ამ პროცესის უფრო, ხო, რომ დამოუკიდებელი ვიყოთ უფრო რუსეთისგან, ვიდრე ვართ. მე მგონი, რომ მცირე პატარა ქვეყნების, ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, ასეთ შემთხვევაში, ასეთ მდგომარეობაში ყოფილან ბევრჯერ ისტორიის მანძილზე და რაღაც გარკვეული ფორმულასავით არსებობს, როგორ უნდა გამოხვიდე ამ მდგომარეობიდან. აქ რამდენიმე პუნქტია და ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მთავარი არის ნება. მე მგონი, რომ კერძო სექტორი თავისით ვერ გადაწყვიტავს ამ პრობლემას, ხელისუფლების დახმარება არის საჭირო და არის საჭირო ის ნება, იმიტომ რომ ინგლისურად თვითკვი when there is a will there is a way, რაც ნიშნავს იმას, რომ როცა არის სურვილი, მაშინ გზებიც და შესაძლებლობებიც მოიძებნება. ამიტომ დაუშვათ ეს მოხდა და არის ნება და არის სურვილი ამის გაკეთების. მე არ ვიქნები, მე მგონი, ამაზე ჯერ ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ უკვე თქვენ სტუდიაში და იმის გარეთ, რომ დივერსიფიკაცია არის საჭირო ჩვენ ქვეყანაში. Ну ჩვენ ტურიზმი არის ყველაფერი ჩვენთან და არ უნდა იყოს ესე საერთოდ მithumetes ამ მოცემულ განვითარებაში. იმიტომ რომ ჩვენ თუ განვითარებთ სხვა მრავალი ბიზნესები, რა ვიცი, ქარხნები თუ აშენდა, არ ვიცი, მე ახლა ეკონომისტი არა ვარ, მაგრამ ჩემი წარმოდგენა ის არის, თუ შიდა ქვეყანაში გავზარ ავაშენეთ ძლიერი ეკონომიკა,
mașin, ce-i na damuki de voleba, na kleba tikne, bada șeiz leba, aris, amis metode birom, valena era agresiul, mokme de bizgareșe, gavage tot istrom, vihot na klebi da, na klebi damuki de voleba, ertkve anaze. Imitom romam damuki de voleba, stan modis, politicuri, chartva, marto economicuri, arhararis, politica za gada dizda. Saris, ce ni ganuitare bistris, mev cu picrop zalian sa șișe pirobebe. Atunci ai trameti mteli sami mea te di procenti, ho anți trameti procenti, sa este așa să mă zaură bis să mă saule bis chatului, tot cu anime indexi ambops, cu at randenad, cu at sagangașonișnuli. Este Roșef, da, nu, titmis 8% am devart asule biho, esras nișnas, es nișnas romul, sakartvelos economica aris, damokidebuli, rusedze am shemtkhovashi, 8%. Deci, წარმოიდგინეთ, rusedze gauketebia es bevjer, boikotebi da, sazguris chaketva da, ase shemdeg da, rogorc itsit, chven aranairi, iseti diplomatiuri urtiertoba, rusettam ekhla ara guak da, qualapris gamketeblebi arian, ase uheshet ro vtkvat, kho. Și uzliat este găgeteba. Este că cei ne economici sunt 80% cu deba. Îmi avem momente. Da, este mengoni zălien să știți situația aristocrației. Da, amitom. Îmi magivratrom rusetis mie răgaz agresiuli, an sancție bian răgaz es cu politicuri să kitxebia, magrav picroprom diversificația, ganatleba și investiții găgeteba, sakutari kadrebis gazrda. Adgilobrivi biznesebis suporti hardaqera imistis ro isini gaizardon es ikneba ganatlebit hardaqera tu es ikneba ragats sheghavati gadasakhadebtan dakavshirebuli tu sva moklet ragats kheli shetsqoba adgilobrivat im biznesisvis ro ganvitarden gazlierden es chida kveqnis momentia meore mkhidan kide fikrob rom autsilebelia rom sva kveqnebis investorebs che ucnat is pirobebi rom igzon ak usaptkhot komfortulat informirebulat da ariqos is kholot rusetisken ase vtkvat mitsodeba rom ragatsnerat marto im kveqanas unda sheuzqot kheli chven radomgats vidre sxvebs aes tanabari unda iqos da ganatsildeba imitoro tu sva kveqnebis chaertvebian da ikneba rogor aris itsit ai chven vart sagareo economiuli economicul damokidebuli aris ragats ai am ert kveqanas uchiras umravlesoba kho da gavxtet mashin tu saertot damokidebuli ar sheileba rom viqot gavxtet mashin inter damokidebulebi kho ro tanabrat es protsentebi ganatsildes da vigatsa sarejiros qvelaze didi pozitsia ai am shemtkhovashi vtkvat khelisupleba ambobs shemdegs rom me maqs tavisupali vaqrobis შესახებ ხელშეკრულებები მე ვცდილობ თქვათ აი ამ ბაზრების დივერსიფიცირებას მაქვს სუბსიდიები გამოყოფილი სხვადასხვა მიმართულებით მაქვს მხარდაჭერის პროექტები თქვათ იგივე მარკეტინგულ გამოფენებზე ბიზნესების წაყვანა და ასე შემდეგ აი მეტი რა გავაკეთო კი ეს შეიძლება ესეა და მე ახლა ძალიან დეტალებში რა თქმა უნდა გარკვეული არა ვარ არა მაქვს დომა იმ ზუსტად იმ ფაქტების შიდა რაღაც ინფორმაციაში მაგრამ ეს ესე არის რომ tu arăris este, imitom rom, roca ai elementarul doneze vhedat, chuen rogorc mokhalakhebi da ara rogorc biznesmenebi, kho da bizneswomen, rom ragatsneri upiratesoba ezleva rusetis biznesebs da rusetis mokhalakhebs. Ai seti shegzneba aris am marketze da. Dai rai, ra itsvs am shegrznebas. Ai ra khelshesakhebi faktebi itsvs, ai am Nu, acaris rari, ces, cioris doneze arminde, hlapa mogi cu etmagram sulari, sulgues, mi se informație, birou, pirate, este baris, rom, hel, sudzgoben, esikneba, business is gahsna, tu esikneba, ragat, șeper, alena, șeper, hebis gareșe, ragat, șeshid webi, ginda konebis, ginda mici, izda, se șendec, da, mitom, mef picroprom, arvici, este seatuara, magram, ratom, hați, mudmivat, mesi. Amaze sau broben, tkvenit, eurebit, macior.
Ce ai spus? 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 Co, ai raz, ai magalitad Americis savacero, sagareovacero bis mimartul, bis kamzvanotan konda amestin interviu, da man tkva rom, ai sheasrulet 12 zinapirobe, da tkven dainakavt amerikuli biznesis, ese tkvat interesis, zrdas sakartvelos mimart. Sheidzleba rom es damokidebuleba investorobis mkhridan ganvazogadot, da shesadzlebelia rom ai იმ ტიპის რეფორმები, რომლებიც ზოგი პირდაპირ და ზოგი ირიბად უკავშირდება საინვესტიციო გარემოს გაჯანსაღებას. Აი, სწორედ ეს იყოს გამოსავალი, ესე ვთქვათ, შექმნილ სიტუაციაში. მესმის, რას იძახით. Მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ეს ჯადოსნურის 12 პუნქტის შესრულება მთლად არ იყოს, მაგრამ ეს იქნება დასაწყისი. Იმიტომ რომ ისეთი შეგრძნება გვაქვს ჩვენ, რომ აი თითქოს ასე გამოთქმა არის არჩი ქართულად არის ეგრე თუ არა თითქოს ღობეზე ზიან და ელოდებიან აი რა განვითარდება აქ და ამიტომ ვფიქრობ რომ რაღაც შესრულება ამ პუნქტების თუ იქნება ეს გულწრფელი ხო ასე ვთქვათ და თუ იქნება ეს ნამდვილი მაშინ კი დავანახებთ რომ ჩვენ ვიმსახურებთ იმას რომ საერთაშორისო ინტერესი ისევ ჩვენს მიმართ მოპრუნდეს მაგრამ მე მგონი რომ სხვა ბევრი გავლენები უნდა მოხდეს ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენ პოლიტიკაში იმისთვის რომ ნამდვილად უზრუნველყოთ აი ეს უსაფრთხოება უცხოელი ინვესტორებისთვის. Არა და გეოგრაფიულად პოლიტიკურად ცნობილია რომ საქართველოს გას ისეთ ადგილას რომ ძალიან საინტერესოა ყველასთვის, მაგრამ ჩვენ პირობები უნდა გავუვითაროთ ინვესტორებისთვის ისეთი რომ აი შეუძლიათ ჩამოსვლა, შეუძლიათ ფულის ჩადება, არ შეიშინდებათ იმისი რომ უამრავი კაპიტალი დაკარგონ და ასე შემდეგ და სასამართლოთი არიან დაცულები და ну, მრავალი სხვა ფაქტორი. Კი, და ინვესტიციების და ვთქვათ, შემდგომ უკვე ვაჭრობის კავშირზეც მინდა რომ გავაკეთოთ აქცენტი თუ ხედავთ აქ აი ამ კავშირს და აი ამ ნაწილში ვთქვათ თუნდაც ვთქვათ თანამედროვე პროდუქციის წარმოებას, ხომ თარი ამბობდა სულ ცოტა ხნის წინ რომ შევხედოთ ვთქვათ საექსპორტო პროდუქციას და ის წლიდან წლამდე შენარჩუნებულია და შენარჩუნებული არის სწორედ ტრადიციულ სექტორებში, ხო? Აი ამის გაუმჯობესების საწინდარი შეიძლება თუ არა იყოს ქვეყანაში მეტი მოზიდული პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, რომელსაც თან შემოაქვს ნოუ-ჰაუ, თან შემოაქვს ტექნოლოგიები, შესაძლოა რაღაც სხვანაირი ხედვა ბიზნესის წარმოების და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, მე უძრავ ქონებასთან ვარ ძალიან ახლოს ამ სექტორთან და მე გეტყვით რომ ინტერესი იმდანად მაღალია რომ აი ჩვენ მაგალითად ახლა გვექნება აპრილის ბოლოს გვექნება ძალიან საინტერესო ღონისძიება რომელსაც ქვია Real Estate Week და წარმოიდგინეთ ინტერესი იმდანად კვირეულია და იმდანად მაღალია ინტერესი რომ ამერიკის ამერიკის რეალტორთა ასოციაციის პრეზიდენტი ჩამოდის როგორც ჩვენი სტუმარი. Არა და ამერიკის რეალტორთა ასოციაცია შეადგენს რაღაც 1.7 მილიონ წევრს. Ამ ასოციაციის არის 83-მდე ქვეყანა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ქვეყანაში პრეზიდენტი არ ყოფილა, მაგრამ საქართველოში ჩამოდის, იმიტომ რომ აქ რაღაცა პოტენციალს ხედავს და პირადად უნდა რომ გაეცნოს ჩვენ წევრებს, ჩვენ რაღაც ჩვენ უწყობთ რაღაც ტურებს საქართველოს ქონების, დეველოპერების და ასე შემდეგ და ძალიან საინტერესო იქნება. ინტერესი არის, აი როგორ არის იცი, თითქოს აი რაღაცა უნდა მოხდეს და ხელი უნდა შეუწყოთ. Ჩვენ უწყობთ და ფიქრობ რომ უკეთესი მომავალი გველოდება წინ. Ხო, ზუსტად აი ესეც მინდოდა რომ მეკითხა რომ რა არის ამ შემთხვევაში ვთქვათ ასოციაციების როლი, ესე რომ ვთქვათ, ხომ ვთქვათ რაც არ შეუძლია ვთქვათ გააკეთოს ცალკეულმა ბიზნესმა, შეუძლია მიაღწიოს ვთქვათ ასოციაციის ფარგლებში. Რა თქმა უნდა, ასოციაციის ფარგლებში ზუსტად ის networking-ი, ეს თანამშრომლობა, ეს კოლაბორაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ადგილობრივი სპეციალისტები
ტესტები გაეცნოს, არ არის მარტო უძრავი ქონების ასოციაციაზე. Მე ფიქრობ, რომ ნებისმიერი ბიზნესური ასოციაცია ამ როლს ასრულებს, რომ აერთიანებს სპეციალისტებს. Თქვენ რეალურად ორ წარმოადგენთ, ხო? ამ უძრავი ქონებას და თქვენ ჯორჯიაც. Კი, და ძალიან მიხარია რაღაცის გაკეთება შემიძლია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ მაგალითად უძრავი ქონების ასოციაციაში ძალიან ბევრს მუშაობთ, აი ზუსტად ამ საერთაშორისო ურთიერთობის დამყარებაზე. Ჩვენ რუმინეთთან გვაქვს არ გადასარევი ურთიერთობა, ამერიკასთან ხო გვაქვს და ვართ ამ ასოციაციის წევრები და სხვა ქვეყნებთანაც ახლა უამრავი საერთაშორისო სტუმრები გვეყოლება და მე ვფიქრობ, რომ ასოციაციებს შეუძლია ეს ურთიერთობა დააკავშირონ. Ურთიერთობა გაზარდონ. А ეს შეუძლია ასოციაციებს და მეტი უკვე იქ გვიჩვენებს მომავალი რა იქნება. Კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მარიკა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. Ანალიტიკა დღეს ამით დასრულებულია. Ერთმანეთს შევხვდებით 4 შაბათს, მანამდე არ გამოგრჩეთ Checkpoints კვირას ინგლისურად დროებით.